Сексе хумар гаакетет метки Барбарика магазге китхеби. Фенмем хумунда ис. Янука Гулуа картвелма макуребелма дочи Алишбайя сахелит гаицно. Миси персонажи малеве гахта популярули да ахиарабат сиолат моибова. Калак зугдичи дайбада. Рац тави ахсос сул самсахиобу факультетзе унуда чавареба. Тумца исет цлепши ицгебда студентобас, роца квеқана соми ахали гамоулили хконда да амитом гадацгуда журналистикис профессиас дауфлебода. Сацхоровлац Тбилиши гадмовида. Профессиит цалиан цота ханс имушава. Ахла ерт-ерт компанияши HR-и гахлавт. Амастанаве укве мсахи Хиобис амплуашиц гуевлинеба. Хумрубит амобс ром дочи кети девидарианис швилия. Эртманети саэрто мегобрис дабадебис тхазе гайцрес. Садац карги юморис крснобит гамо ирчеода. Эс олапери сериалис сценарис цар гамо хпарвия да мискан ролзе шетавазебац миигу. Дочис персонажи шекмнис историазе Нанука Гулуа мюзикбокси журналист Тани Саубра. Ролши шеслюстис мхолот магал кослияни пехсацмелит мисгаштла да мегрули темпераменти шчирдеба. Если сюжет его, потом Гриша какая часть они без миссии шорели на те сове, а когда мы спешили было поукататься, Гришам да, Далиан Холс, да, когда мы тест на кот сам, а когда мы шли, ну Гриша там все эти дебули уварит да, ангорит да, костюм ребят, как и сам там есть на те сове, шум ребят, царя гуарат гуа. Но мы сам гаупрасти, потому мы варкуа да. Мы уже добавили скажи, а если прохунит нюети цикостандо, эти карет гамо видос, кати теодариани, метки рага майнда майнд гуа, матхора, акалдамашчит кодан, ну экзамен бери, вихали се там там останда кашля бита, кати митхраро амшет, томас мы аут собат гамо вассоре, пота, а если атаси процентит гамо вассоре, схвала фери. Нейр, ротсечемом таваза, кастинг се мисла, ну мы Уари Бутхари, Томром, Тарцуна Буливы, Аверо, Мисси Медепс, Вергава Мартлептита, Арминг, Песен Комаро, Башаг, Мученик, Аверо, Медста, Кетица. Мере Мисхара, Исцена, Сгада, Мугик, Замни, Блоц, Айк, Итхеда, Мере Гатацхот, Эмохот, Уара, Кастинг, Садроц, Айк, Итхе, Сценарий, Мере Мюхтиро, Амкас, Вера, Висверта, Отмов, Диде, Чеми, Хода, Михуарда, Да, Миндо, Да, Роко, Фили, Авиточи. Кепица, Би, Барбара, Секси, Мазе, Наклеба, Тугам, Кюрабо, Да, Вигра, Роки, Хвас, А те, Чичи, Укоча, Башкоч, Мутуниш, Могевар, Эмпер, Рогурц уже ахнишнет Нанука дочис мсгавсат мегрели калбатони гахлавт. Тависи роли шекмнаши диди энергия чадо имиштвис ром маурэблебс мегрелеби кидев упро шехварэбодат. Каци ром ухаш твитони кет. Разда э мсгавсе могет анос арке. Амесан ангелози имиштвис гагзардет когору фихаца максиме гобронизе сэхвэцо. Пикробдиро рогурунда калбакет виси ром мегрелебс залиане сиямовнот. Аранормагураде сиямовнот та. Тан иссеро данарчени сакартвелос ар габагезианно да хури ар мовчунам қолапэрс амитом мивхтиро дорет да мзимеде секси ар унда цамекитха залиан сцрападро рагац эс сицили да и рагац халиси моетана амиствис амас им адамианиствис висац убралот мегрули ар эсмис да висац мегрули эсмис да каргад ицис ის კიდე აი ამ კვაჭობებს ყველაზე კარგად ხვდება იქ სიტყვების თამაში როგორც არის დალაგებული და ის აუცილებლად მიიღებდა სიამოვნებას და ასეც მოხდა. ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერებაა რომ ჩემი ქალაქიდან და ჩემი კუთხიდან მოდის ისეთი ტექსტები რომ ჩვენ ვამაყობთ შენი და შენ ხარ ჩვენი სიამაყე. ამაზე დიდი ჯილდო მე მგონი ადამიანისთვის არ არსებობს და ერთი სული მაქვს ხა როდის ჩავალ და იქ უფრო მეტად ვიგრძნობ ამ ყველაფერს. ბიჭო Ори манканит бетвитон вар. Экси чеми бидзашулеби. А магам киде акчеби да эрти шен саца мигуана? Чер киде вимеи пориашия ромелиц популярубас танахлавс. Мис персонаштан певри саэрту акс тумца дочисган ганзхоабит мамак ацебис мимарт медат шемцгнарабели дал мобиерия. Радски урти ерто бахконни амбупс ром силахит гамо ирчаода. Рогати репскало цоцхала дамиас. Мято вехлаве ицоде. Мы упро лоялури вар. Принципши вергет куро эсэ тавс мисхмиян да эсэ модиян да айванзе гамма брзане бэн да эсэ тишэмо тавазо бэ мимакт конэм дуат вермо гад хоэ маграм. Арц, ар копила эсэ тирагат саро эсэ гаммест умрэ бина принципши. Рагаца цода схвадаму кида буле бэ мимак. Магус рагаца эсэ ти критерио михутаби хвала схвада схвана ири адамиян шемит зле да мама кат шеит леба момет сону сану рагаца конкретули чаму царили эсэ арм კონი ახვდები, ამიტომ მიჭერს ამაზე პასუხის გაცემა. ზოგადად მიყვარს ძალიან ლაღი ადამიანები, ანუ მძიმე და ისეთ
რაღაცნაირი ხასიათის ადამიანებთან ურთიერთობის. და ეს რა გააკეთე გოგო, ა? ის ყოფილა კაცი, პიროვნება, შეყოფილხარ თხა, ჭაკი, ჯუა. ნარუკამ ჩვენთან მისი ცნობილი ფრაზის თხა, ჭაკი და ჯუას ისტორიაზეც ისაუბრა და იმ ადამიანის ვინაობა გაგვანდო, რომელსაც ეს ცნობილი მეგრული სიტყვები ეკუთვნის. სამართი, ტელეფონი, ფეისბუქი, ასაკი, მიმცესაკეთ ყველაფერი ერთი. ანუ მარტო ხათი ვერ შემოიფარგლება ეს იქ ჩვენთან დასავლეთში და მით უფრო დოჩისთვის. ამიტომ იმას უნდა მოყოლო და კიდე რაღაცა რაც ზუსტად ეხა ასახავდა იმას ბარბარეს მაშინდელ მდგომარეობას და ვუთხარი რომ ხა ჭაკი და ჯუა წამოვიდა ძალიან. აი ეს ამოვარდა ეს ყველაფერი და აი ესეთი ფურორი მოახდინა ჭაკმა და ჯუამ და გავაცოცხლე ესე ჩემი მეგობრის ბებიის ძირფასი სიტყვები, რომელსაც გვეძახდა, სხვათა შორის ჩვენ არც გათხოვებაზე მე მგონი და არც დაგრძელოზე გათხოვებაზე არ ქონია მაშინ საუბარი, მაგრამ ესე რომ გავბოდი და გამორბოდი ზუსტად ამ მოჩიტლობის ასაკში, აი ესე გვეძახდა ჭაკს და ჩუას და მეც უცებ მომივიდა ეს ყველაფერი. Сул рандениме დღის წინ Music Box-ის ეთერში ეგა ყურშიტაშულმა არც ისე სასიამოვნოდ შეაფასა მეგრელები, რასაც სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ნანუკა გულუაკი ფიქრობს, რომ მან ეს ერთ კონკრეტულ ადამიანზე იგულისხმა, რომელმაც გული ატკინა, თუმცა დოჩი ამ საკითხს სულ სხვანაირად უდგება. ვეცარი ამას მოძი და ჩავაფრინდები, გავჩიჩავგებიწები რა. დოჩის რო გაეგო ეს ყველაფერი რომ მიუხტებოდა მაგას, ეგრევე სახლში ხო და ჩამოუღებდა კარ და ჩამოუღებდა მე არ გეტყვით რას. კიდე ზედმეტი სიტყვებისთვის, მაგრამ მე როგორც ნანკომ რაღაცა მაინც გონია, რომ იმ მაიმუნმა მეგრელმა რაღაცა ისე აწყენინა, რომ ესე მოგწვა მე. ჩვენც ხო მნიშვნელობა არ აქვს ერთი მეგრელი თუ აღშავებს, ყველა ვაშავებთ ერთად. ჩვენ ერთმანეთის რაღაც პასუხისმგებლობის აღება შეგვიძლია. გონება სუსტია ცოტა, მე მგონი საწყალი. ამბობს, რომ მაყურებლის სიყვარული მხოლოდ ერთეულების ხვედრია და ბედნიერია, რომ მათ სიაში ნანუკა გულუაც მოიაზრება. ინტერვიუს დასასრულს კი დოჩი მაყურებელს ურჩია, რომ რაც შეიძლება ხშირად უყურონ Music Box-ს. პირადად ასე Music Box-ის მაყურებელს მოკოუწიონ თინახოლო ვამიჩ, მოკოუწე და ალბათ ჩიმკდოხოთი ტელევიზორებს არდა გეგნორჩით Music Box-ში ქუჯინით მითოფასე დოჩკი და დოჩკო იორა და ქიმკოჯინი თუ ქიმკაჯინი ტელევიზორს თუ მუმიჩ ტყა ჭაგი და ჯუაბად მოძახაფუად მუშ მიჩიშა და კუჯინი თუ ართან ვორ და თე მუსიკა ჩქირმუდგანენდრე ეს თუ თე მუსიკა განტვირთვას დროს მას გეგნორთ ირო ჯგარჯგაშა და ირო პოლიტიკაშა ვერჩქინ ნეთქვან დუც გიფუჩუამ გეგნორთით მოშ და მუდგანი ართა ქიფჩუად მადოთქვა.